Ჩვენ გადაცემის პირველი სტუმარი იქნება ლევან სამუშია, პარტია ლელო საქართველოდან. Დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ბუნებრივია ძალიან საინტერესოა, თუნდაც ის რა განცხადებაც გააკეთა ცოტა ხნის წინ პაველ ჰერჩინსკიმ ევროკავშირის წარმომადგენელმა საქართველოში საგარეო კურსის თანხვედრასთან დაკავშირებით. Ამით რო დავიწყოთ, რო შევაფასოთ თქვენი დაკვირვებით, თქვენი პარტიის პოზიცია როგორი არის თანხვედრა საქართველოსა და ევროკავშირის საქართველოს საგარეო კურსის ევროკავშირთან თანხვედრა. Არის თუ არა თქვენი შეფასებითაც ეს ძალიან შემცირებული და უფრო რუსული ორბიტისკენ არის თუ არა ქვეყანა მიტერიალური? Მესალმებით, მესალმები მაყურებელს, მადლობა ამ მოწვევისათვის. Თქვენის ნებართვით მე მინდა თავშივე გამოვეხმაო, რომ მე ვფიქრობ ძალიან უმნიშვნელოვან ეს თემას და საკითხს ეს გახლავთ. დღეს ცნობილი გახდა, რომ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა, კი, ბუნებრივია, მაგრამ თუ შესაძლებელია, სულ ორი წუთი სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ დღეს მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც ცნობილი გახდა მანამდე მიიღო და რომელიც ცნობილი გახდა ჩვენთვის. რატომ არის ეს გადაწყვეტილება მნიშვნელოვანი? მე მინდა მაყურებელს აღვირახსნილ პოლიტიკურ დევნას, რომელიც წლებია მიმდინარეობს. ბუნებრივია, აქ ბიძინა ივანიშვილს და რუსულ ოცნებას ჰქონდა სრული ამ შემთხვევაში იმის უფლება, რომ რაც უნდათ ის ეკეთებიათ, ვინაიდან სასამართლო მათია, პროკურატურა მათია, მაგრამ ვერ მივართოთ, ვინაიდან სადაც შესაძლებელია იპოვოს ადამიანმა სამართალი, ეს არის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. და რატომ თვლი, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახლა გადაწყვეტილება დღევანდელი დღისათვის და დღეისათვის, ვინაიდან ეს არის ძალიან იშვიათი პრაქტიკა, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, ძალიან იშვიათი პრაქტიკა, როდესაც სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო ასეთ მოკლე ვადაში, აი ასეთ მოკლე დროში, პირველი ანიჭებს პრიორიტეტს საქმეს. ეს არის უმნიშვნელოვანესი რა. მას დაინახეს ზუსტად და გეტყვი, ეს ზუსტად ერთი წუთი დამჭირდება. ანიჭებს პრიორიტეტსაც ამ საქმეს. შემდგომ მე მინდა მაყურებელს განუმარტო, რომ ჯერ ხდება საქმეზე ზოგადად ჩვეულებრივ შემთხვევაში ნომრის მინიჭება, შემდეგ ხდება საქმის შესწავლა, შემდეგ ხდება საქმის შესწავლის შემდგომ თუ ამის ღირსად ჩათვლიან საქმეს კომუნიკაციის დამყარება და მას რამდენი ხანი ჭირდება, იცი? პრაქტიკიდან გამომდინარე წლები ჭირდება. აქ რა მოხდა? სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ ძალიან მოკლე ვადაში, დეკემბერში გაგზავნილ საქმეზე, საქმეს ნომერიც მიანიჭა, საქმე შეისწავლა და სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლომ უკვე კომუნიკაცია დაიწყო და მიმართა საქართველოს მთავრობას და მოთხოვა პასუხები. აქედან გამომდინარე, რომ გასცეს დაუყოვნებლივ პასუხები საქართველოს მთავრობამ აი ამ აღვირახსმქმედებას, რას აღვირახსმქმედებასაც წლების განმავლობაში აწარმოებდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. მე შემიძლია გითხრა ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ ეს არის ძალზედ იშვიათი თინჯესჩამოსათვლელი შემთხვევები, რომ მსგავს დგამს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. რატომ აკეთებს ამას? ბუნებრივია, საქმის მნიშვნელობიდან გამომდინარე, იმ აღვირახსნილი უსამართლო ქმედებებიდან გამომდინარე, რასაც ეწეოდა წლების განმავლობაში. და ბუნებრივია ისმის კითხვა, ხო, რაზე არის დავა? და დავასრულებ, დავა არის სამ მუხლთან დაკავშირებით. ეს არის პირველი კონვენციის მეექვსე მუხლის დარღვევა, სამართლიანი სასამართლოს უფლების ამ შემთხვევაში დარღვევა. ეს არის კონვენციის მეშვიდე მუხლი, სადაც არის საუბარი, რომ არავითარი საჟელი კანონის გარეშე არ არსებობს. აი ამ უკანონობას ეხება ყველაფერი, რაც მიდიოდა, ანუ ის, რომ არანაირი მტკიცებულებები არ ჰქონდათ, ის, რომ ყოველგვარი ხანდაზმულობის და ყოველგვარი ამ შემთხვევაში დაცვის გარეშე მიუსაჯეს ამ ადამიანებს გამოგონილ არ არსებულ მუხლზე და მთავარი მეთვრამეტე მუხლი. რა არის მეთვრამეტე მუხლი? რომელიც ძალიან იშვიათია პირდაპირ გეუბნებით, ეს მუხლი არის ის, რომ ადამიანის მიმართ ხორციელდება თუ არა პოლიტიკური დევნა. ამასთან დაკავშირებით სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლომ რა თქვა? გვითხრა, რომ შევისწავლე რა, თავის გადაწყვეტილებით ეს ასე ითარგმნება, რომ შეისწავლა რა აპელანტების ამ შემთხვევაში ბატონი ხაზარაძის, ბატონი ჯაფარიძის საჩივარი გაგზავნილია და სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში და თქვა, რომ აქ შესაძლო არსებობდეს და უნდა გამახვილდეს და უყონებლივ ამ პუნქტებზე ყურადღება. მან ეს მიიჩნია დასაშვებად და დაიწყო დაუყონებლივი კომუნიკაცია. ვიმეორებ, რაზეა საუბარი? საუბარი არის პოლიტიკურ დევნაზე, კონვენციის მეთვრამეტე მუხლი. საუბარი არის, რომ მეშვიდე მუხლზე არავითარი საჟელი კანონის გარეშე არ არსებობს. მოდით ასე რომ ვთქვათ,
და ეს უკანონობაზე და საუბარია სამართლიანი სასამართლოს უფლებაზე. იმ სამართლიანი სასამართლოს უფლებაზე, რომელიც საერთოდ ქვეყანაში არ არსებობს და ბოლოს დავასრულებ. ხახუნო, რაზეა იცით საუბარი? ამ ადამიანებს ვერაფერი ვერ მოუხერ, ხეს პირდაპირ შეიძლება ითქვას ფულის გათეთრების ნაწილში და პირდაპირ გამოიტანა გამამართლებელი გადაწყვეტილება აი ამ სასამართლომაც კი სრული აქვს, მაგრამ გამართლება, სრული გამართლება ხო არ ყოფილიყო ხა ივანიშვილის სასამართლოს პირობებში და გამართლეს იცით რაში? თაღლითობაში, სადაც ელემენტარულს გეტყვი, დაზარალებული არ არსებობს. აი მოქალაქემ რო გაიგოს, ადამიანს რომ მიუსაჯონ მკვლელობისათვის სასჯელი და ბრალი წარუდგინონ ისე რომ გარდაცვლილი არ იყოს საქმეზე. ამ საქმეში ხო სრული პასუხისმგებლობით გეუნეთ, აი ბოდიში მოვიხდი ვინმე ერთი ფაქტი მომიყვანოს, სადაც არ არსებობს დაზარალებული თაღლითობის საქმეში და ადამიანს უჯია. აი ასეთი უკანონობასთან აქვს საქმე და მე მინდა გითხრათ, რუსული მართლობაა პირდაპირ, ხო? როგორც რუსეთში იქცევია. ახლა რუსეთში პირდაპირ კლავენ და დაზდევენ შხამით. და აქ შხამად იყენებენ პროკურატურას, შხამად იყენებენ სასამართლოს და მორალური ტერორი და პირდაპირ შეიძლება ითქვას მორალური ტერორი და მორალური განადგურება მიმდინარეობს ადამიანების. მაგრამ ჩემმა პარტიის ლიდერებმა, ჩემმა მეგობრებმა ამას გაუძლეს პირდაპირ და აპირებენ ბოლომდე ბრძოლას და ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი დასაწყისი ის იმისა, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ სამართლიანი მართსაჯულება იყოს. აი ამაზე დაკავშირებით მუდმივად იყო შეფასება, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული და დევნა უშუალოდ ივანიშვილის, აი ამ ადამიანების ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის და ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმეს უწოდებდა ამას მედია. ნუ ესე არის უფრო ცნობილი და ეს თუნდაც წარმოებაში მიიღება, თქვენ უკვე ისაუბრეთ ბევრ დეტალზე, არის თუ არა უკვე პირდაპირ დადასტურება, თქვენ კონკრეტული სამი მუხლით ჩამოთვალეთ რა, რასაც დაო ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, თუნდაც მაგრამ აი ეს გადაწყვეტილება, რაც უკვე მიიღო სტრასბურგის სასამართლომ. არ გიქითხვა, მადლობა ამ კითხვისათვის. მე მინდა გითხრათ, რომ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო ძალიან ძნელად იღებს წარმოებაში საქმეებს და ის გამადიდებელი შუშით უყურებს ყოველგვარ ნიუანს, ყოველგვარ დეტალს. მით უმეტეს, როდესაც საქმე უკვე პრიორიტეტულია და როდესაც საქმის ამ შემთხვევაში წარმოებაში მიღებას და მხარესთან კომუნიკაციის დაწყება წლები ჭირდება და ამას დეკემბრიდან დღემდელ დღემდე თვენახევარი არა გასული, თვენახევარში ფაქტიურად ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ეს მიუთითებს იმაზე, რომ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლო ეს მე ვსაუბრობდი ამ სამუხთან დაკავშირებით, სამართლიან სასამართლოსთან დაკავშირებით, პოლიტიკურ დენვასთან დაკავშირებით, ანუ მე-6-ე, მე-7-ე, მე-18-ე მუხლებთან დაკავშირებით. თქვა რომ აი ამ საქმეში მოდი რბილად თქვა, კლად ყველაფერი რიგზე არა და აქ ამ ადამიანებთან მიმართებაში სერიოზულად კითხვის ნიშნები არის ხელისუფლების მიმართ. იმ ხელისუფლების, იმ რუსული ხელისუფლების მიმართ, რომელიც პოლიტიკურ დევნას აწარმოებს და ზუსტად იმიტომ არის უპრეცედენტო, მე ამას ვიტყოდი, რომ იშვიათი პრეცედენტები არსებობს, რომ უმოკლეს ვადაში ეს ყველაფერი შეისწავლეს და ჩათვალეს, რომ ეს საქმე არის პირველი პრიორიტეტი, მეორე ამ საქმეზე დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს კომუნიკაცია საქართველოს ხელისუფლებასთან, ვინაიდან შესწავლილი საქმიდან გამომდინარე, მათ მიაჩნიათ, რომ აუცილებელია ყისიერი რეაგირება ამაზე. ეს მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპისათვის არის ძალიან დიდი და წინ გადადგმული ნაბიჯი. მე ბუნებრივია, მოვლენებს წინ არ გავუსწრებ. საბოლოოდ სტრასბურგის სასამართლო დარწმუნებული ვარ, რომ მიიღებს ერთადერთ სწორ და ობიექტურ გადაწყვეტილებას და მე ამ ყველაფრის იმედ მიჩენს, აი ეს ძალიან ასე ვთქვა, კარგი სიახლე, რომელიც ჩვენ მივიღეთ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოდან, რომელიც არის ძალიან იშვიათი შემთხვევა, როდესაც სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლო აი ესეთ მოკლე დროში იღებს ამ ყველაფერს. იმიტომ რომ აქ საუბარია პოლიტიკურ დევნაზე და თუ პოლიტიკურ დევნასთან დაკავშირებით უკვე კომუნიკაციას ამყარებს მთავრობასთან და ამ სამივე მუხთან დაკავშირებით, ესე იგი სტრასბურგის სასამართლო მიზანშეწონილად ჩათვალა, რომ აქ
კითხვები აუცილებლად უნდა დაისვას რუსულ ხელისუფლებასთან და ამ კითხვებზე პასუხი აუცილებლად უნდა მიიღოს რუსული ხელისუფლებისგან. აქედან გამომდინარე, ეს კიდევ და კიდევ მეტყველებს, რომ საქართველოში სასამართლო არ არსებობს. საქართველოში არის რუსული ხელისუფლება. სასამართლო საქართველოში სასამართლოზე და პროკურატურაზე მათ მონოპოლი ასე მათ მონოპოლიზებაზე და მათ ჯიბეში ჩადებაზე დგას ეს რუსული ხელისუფლება. იმიტომ არის რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები, ჩვენი ევროპელი მეგობრები, ამერიკელი მეგობრები გვეუბნებიან რომ აუცილებელია სამართლიანი სასამართლო. იმიტომ არის რომ დასანქცირებულია დღეს სასამართლო კლანის ხელმძღვანელობა. იმიტომ არის რომ არავითარ რეფორმა წითელი ნაჭერივითაა მათთვის სასამართლოში რეფორმის გატარება. იმიტომ რომ სხვანაირად ვერც მამუკა ხაზარაძის, ვერც ბადრი ჯაფარიძის, ვერც ავთოწერეთლის მიმართ პოლიტიკურ დევნას ვერ განახორციელებდნენ, ვერ იზამდნენ, ვერც ანაკლის სპორტს ვერ ჩაძირავდნენ. შესაბამისად 10000-ობით სამუშაო ადგილი იქნებოდა ქვეყანაში დღეს შექმნილი და ვერც რუსულ დავალებას ვერ შეასრულებდა, რომ სასამართლო ჯიბეში არ ყოლოდა, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ არსებობს ადამიანის უფლება და ევროპული სასამართლო, სადაც სიმართლის პოვნა შესაძლებელია, სამართლის დადგენა შესაძლებელია და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ სამართალს და ამ სიმართლეს აუცილებლად ვიპოვით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქართული სამართალ წარმოებისათვის. მე მინდა მოდის ელოდებით ახლა მომდევნო ნაბიჯებს ვადები როგორი არის. იცით რა, ამასთან დაკავშირებით იურისტებმა უნდა ისაუბრონ, კონკრეტულმა საქმის წარმოებელმა იურისტებმა, რომლებიც ამ საქმეს აწარმოებენ და მე მინდა შემთხვევით ვისარგებლო და ბატონ ზვიად კორძაძეს, ქალბატონ ეკაიგუტიას ძალიან დიდი მადლობა, აი ადამიანურად და მიუღლოცო ეს პირველი წარმატება, ვინაიდან მე ვიცი რას ნიშნავს ეს. მე ვიცი რამხელა შრომის ფასადა ეს მოტანილი და რამხელა პროფესიონალიზმია ამ ყველაფერში ჩადებული, რამაც ამ ეტაპზე აი ეს დაგვირგვინება პოვა. მე ვფიქრობ, რომ შესაბამის ვადებში ალბათ წინასწარ რაიმეს განსაზღვრა და განჭვეთა არ იქნება სწორი. ლელო, საქართველოსთვის ლიდერების საქმეს ჩვენ ნახავთ, როგორ განვითარდება უკვე პროცესები სტრასბურგში, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, თუმცა თქვენი პარტია ასევე ემზადება არჩევნებისთვის. სულ ცოტა ხნის გუშინ გახდა ცნობილი ის დასკვნა, რომელიც მოამზადა NDI-მ. ისინი ჩამოსული იყვნენ საქართველოში და აკვირდებოდნენ კიდეც არსებულ ვითარებას და თქვენი შეფასებით რამდენად რეალურად აისახა მათ დასკვნაში არსებული ვითარება ქვეყანაში წინა საარჩევნოდ. პოლარიზებაზე საუბრობენ, თუმცა იქ ასევე საუბრობენ ყველა მხარის პასუხისმგებლობაზეც, ოპოზიციის ხელისუფლების ბუნებრივია უფრო მეტ პასუხისმგებლობას მიმდინარე პროცესებზე აკისრებენ ხელისუფლებას და ასევე რამდენიმე სარისკო მიმართულებებიც გამოყვეს. ეს არის ადმინისტრაციულ რესურსთან უფრო მეტი წვდომა და სარგებლობა, გამოყენების შესაძლებლობა მართველი გუნდის მხრიდან და ბუნებრივია ის თავდასხმები, ის სიტყვერი თავდასხმები, რომელიც ისმის არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან იმ ორგანიზაციების მისამართით, რომლებიც ასევე აკვირდებიან საარჩევნო პროცესს და მათ დასკვნებზეც არის ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული. NDI-ის დასკვნა არის თუ რა თქვენი შეფასებით კრიტიკული ხელისუფლების მისამართით, თუ უფრო მეტად არის მძიმე ვითარება ქვეყანაში კიდევ ვიდრე დოკუმენტში მოხდა? იცით რა არის, საერთაშორისო ორგანიზაციები როდესაც მსგავსი სახის დასკვნებს დებენ, რომელიც აბსოლუტურ 100%-იან ჭეშმარიტებაზეა დამყარებული, ხა მეტი რაზე უნდა ვისაუბროთ, მაგრამ ეს არის რუსული ხელისუფლება და რუსულ ხელისუფლებას საერთოდ არ აინტერესებს პირდაპირ შეიძლება ითქვას საერთაშორისო ორგანიზაციების ამ შემთხვევაში დასკვნები, მაგრამ მათ მოუწევთ ამის გათვალისწინება, მათ არ სულ თუ აინტერესებს. მათი მთავარი მიზანი არის რა სიტყვის მათი ხელმძღვანელობა რუსეთში, მათი ხელმძღვანელი პუტინი რა სიტყვის, იმიტომ რომ ეს არის რუსული სტილის ხელისუფლება. მაგრამ ფაქტის სახეზეა, რომ ჩვენ დასავლელი პარტნიორები გამადიდებელი შუშით დააკვირდებიან არჩევნებს. ჩვენ დასავლელი პარტნიორები, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და როგორც ვიცით, ძალიან დიდი რაოდენობით, უპროცედენტოდ რაოდენობით დამკვირვებლებს გამოგზავნიან. არა იმ დღეს, არამედ მანამდე იქნება მუდმივი მონიტორინგი და დაკვირვება. ჩვენ კარგად ვიცით და ასევე კარგად იცით NDI-მ და სხვა არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებმა, ჩვენ მომგებრობა სახელმწიფოებმა და სულიად დასავლმა სამყარომ, თუ როგორი ზეწოლა ხორციელდება, თუ როგორ არ არის სასამართლო ქვეყანაში, თუ როგორ არ ასრულებენ რეკომენდაციებს ეს ადამიანები, თუ როგორ გადახიეს შარმიშელის დოკუმენტი, რომელზეც ვალდებულება აიღეს და ამით პირდაპირ მიანიშნეს ჩვენ დასავლურ პარტნიორებს, რომ მათი გზა არის რუსეთისკენ და ბოლოს ჩვენ კარგად
გვახსოვს, როდესაც რუსული კანონის გებულობდნენ, როდესაც სრულიად დასავლური სამყარო, ჩვენი დასავლური მეგობრები, ევროპელი პარტნიორები, ევროპის სხვადასხვა სახელმწიფოს ლიდერები არ დარჩენილი, რავინ ეუნებოდნენ, რომ ეს არის პირდაპირ რუსული კანონი და ეს იქნება ქვეყნისთვის დამღუპელი, ევროპულ გზაზე და საქართველოს მომავლისათვის დამღუპელი, მაგრამ მათ შემდგომს ჩვენი მოქალაქეების ამ შემთხვევაში ძალიან დიდი პროტესტი, ახალგაზრდობის პროტესტის გათვალისწინება მოუწია და უკან დახევა. აი ასევე მოუწევთ ჩვენი მოქალაქეების ძალიან დიდ აქტიურობას, როგორც დარწმუნებული ვარ, ეს იქნება საარჩევნო ურნებთან და საარჩევნო ურნებთან გავისტუმრებთ ამ რუსულ ხელისუფლებას, გავისტუმრებთ რუსეთში დიახ, კვირეები დარჩა და ამ კვირეების განმავლობაში მათი პოლიტიკური ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობა, სადაც არის მათი პოლიტიკის ადგილიც იქ იქნება. ამაში ხმად ვარ დარწმუნებული და ეს დღეც დადგება. აქედან გამომდინარე, ხო რაც შეეხება ენდიასთან დაკავშირებით, ჩვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ბატონი დავით უსუფარჩილი ესაუბრა ამ საკითხთან დაკავშირებით. იქ იყო საუბარი თუნდაც ვენეციის კომისიაზე, ვენეციის კომისიის გადაწყვეტილებების ამ შემთხვევაში და რეკომენდაციების გაუთვალისწინებლად. ეს ყველაფერი კარგად იციან. საარჩევნო კოდექსი უკვე დამტკიცებული, თუმცა როგორც პრეზიდენტმა განაცხადა, იგი დაადებს ვეტოს, ნუ ჯერჯერობით არ ვიცით ის მოხდება, მაგრამ ამ წარმოდგენილი საარჩევნო კოდექსით დიდი ალბათობით დაძლევს უმრავლესობა ამ ვეტოსაც, როგორც სხვა ვეტოები დაძლია პრეზიდენტის, მაგრამ აი ამ საარჩევნო კოდექსით ჩატარებული არჩევნები. მოდით ასე ვთქვათ. საქართველოს ჩვენ კარგად ვიცით, რომ დღევანდელი ხელისუფლება, ეს რუსული ხელისუფლება მაქსიმუმს აკეთებს იმისათვის, რომ ყველანაირი სამართლიანობის რესურსის ჟანგბადი გადაკეთოს. ეს მაქსიმუმს აკეთებს, მაგრამ ვერავის ვერაფერი ვერაძოს ვერ გასვლია მოქალაქეების აქტიურობასთან მიმართებაში. აუცილებელია, რომ მოქალაქეებმა იაქტიურონ. დანარჩენი ბუნებრივი არ ჩვენ ვიქნებით გულზეხელდაკრეფილები და ყველა სამართალდარღვევა სამართლებრივ შეფასებას მეცვევს ჩვენი დასავლელი პარტნიორები. ამის საქმის გულში იქნებიან. აქედან გამომდინარე, ლელოს მთავარი მიზანი რა არის? ლელოს მთავარი მიზანი ამ ქვეყნის ჭაობიდან ამოყვანა. ლელოს მთავარი მიზანია, რომ პენსიები იყოს 1000 ლარი, რასაც პირდებით და უკვე ძალიან საინტერესოა, რომ ვინც გვაკრიტიკებ და უკვე ისინიც გვეთანხმებიან ამასთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელი ყოფილა პენსიების 1000 ლარამდე გაზრდა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოქალაქეები, როდესაც ქვეყნიდან გარბიან და განსაკუთრებით ახალგაზრდები, ჩვენ რას ვეუბნებით, რომ აუცილებლად შესაძლებელია და ამის თანხები არსებობს. ტაშპანდურში სხვათაშორის რო ხარჯავს ხელისუფლება კონცერტებში და ივანიშვილის ბლექსი არენა რო ამ შემთხვევაში რო უნაკვებოს ამ ყველაფრით, ჩვენ ვეუბნებით, რომ განაზღაურებადი სტაჟირება მათ ექნებათ აუცილებლად. მეგაპროექტები ანაკლიის სპორტზე ვლაპარაკობდი სასამართლოს მიმართებაში და დავასრულე. აი ამით მოკლეს, რომ მათ სასამართლოს ჯიბეში ქონდა და დასავლელი ინვესტორები პირდაპირ დააყაჩაღეს და ჩვენ ამას გავაკეთებთ და საქართველოს დაცვის აქტი არ დაგვავიწყდეს. პირველ რიგში, რომელიც ლოსა აქ ინიციირებული, საქართველო უნდა დავიცვას რუსული ხელისუფლებისგან და რუსული აგრესიისგან. ჩვენ უნდა მოვახდინოთ ბაზის დივერსიფიცირება და არ უნდა ვიყოთ ჩამოკიდებული, რასაც პირდაპირ აღიარებენ რუსეთზე ეკონომიკურად. ძალიან დიდი მადლობა. ლელო საქართველოსთვის წევრი ლევან სამუშია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.